გამარჯობა ქალბატონინო, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ ოკუპირებული აფხაზეთის რესპუბლიკაში მიმდინარე ბოლო დროინდელ პროცესებზე, უშუალოდ ბიჭვინთას საკითხზე, მაგრამ სანამ კონკრეტულად ბიჭვინთაზე და მის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს შევხებით, აუცილებლად უნდა გკითხოთ ბიჭვინთის მნიშვნელობაზე, რას ფიქრობ ჩვენ ბავშვობიდან ერთგვარად გვესმის ბიჭვინთაზე, როგორც გამორჩეულ ადგილზე, როგორ იხსენებენ კონკრეტულ ამბებს, ისტორიებს, თქვენს მეხსიერებას, როგორ შემორჩა ეს ადგილი და რას გვეტყვით ბიჭვინთის და ასევე მისი მნიშვნელობის შესახებ. დიდი მადლობა მარიამ და დიდი მადლობა ჰეშტეგს, რომ სისტემატურად ინტერესდება კონფლიქტების თემით. ეს არ არის ჩვეული მოვლენა ქართულ მედია სივრცეში და მადლობა თქვენ. და მადლობა მაყურებელს, რომელიც ახლა გვიყურებს. ჩემი ხსენებას ბიჭვინთა როგორც საკურორტო ადგილი ისე შემორჩა, როცა მშობლებმა წამოყვანეს იქ დასასვენებლად. მახსოვს ულამაზესი ფიჭვნარი, ციყვები, რომლებიც ხეზე ხტუნაობდნენ და ძალიან ლამაზი და მშვიდი ზღვა. აი ეს არის ჩემი ბავშვობის მეხსიერებაში დარჩენილი ბიჭვინთა და აგრეთვე საკურორტო ადგილი, სადაც მაშინდელი საბჭოთა კავშირისთვის ძალიან უჩვეულო სიტუაცია იყო, იმიტომ რომ გერმანიიდან, აღმოსავლეთ გერმანიიდან ცხადია, პოლონეთიდან, ჩეხეთიდან იქ ტურისტები იყვნენ და ამ ტურისტებში შერეული საბჭოთა მოქალაქეები, რომლებისთვისაც რაღაც სასწაულის დონეზე იყო აი ამ ადამიანებთან ერთად დასვენება. ბიჭვინთის სილამაზე ალბათ არ არის ერთადერთი რამ, რაც ამ ადგილის მნიშვნელობას ზრდის აფხაზებისათვის. გარდა იმისა, რომ საოცარი ადგილია, უნიკალური ჯიშის ფიჭვია, უნიკალური კლიმატია, ბიჭვინთის ტაძარი მდებარეობს მოკეხსენებათ იქა და არაჩვეულებრივი და ისტორიულად უმნი და ისტორიულად და ხელოვნების კუთხით შესანიშნავი მოზაიკა, რომელიც ჩვენთან ინახება მუზეუმში და მუზეუმში შენახვითაც გადაურჩა ის მთელ პერიპეტიებს, რაც შეიძლება ასეთ უნიკალურ ძეგლს იქ მოსულოდა. აფხაზებისათვის მიწის საკითხია ძალიან საკრალური საკითხი, მათთვის საკუთარი აფხაზობის აღქმა, აფხაზეთის აღქმა მიწაზე მათ საკუთრების და არაგასხვისების უფლებასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ძალიან მტკივნეულად აღიქვამენ ისინი ბიჭვინთის გარშემო განვითარებულ მოვლენებს. აქ ლაპარაკია ბიჭვინთის სამთავრობო აგარაკებზე და იგულისხმება არა ახლანდელი დე-ფაქტო აფხაზეთის მთავრობის კუთვნილი აგარაკები, არამედ ის აგარაკები, რომლებიც საბჭოთა ხელმძღვანელობას ეკუთვნოდა და მართლა ძალიან არქიტექტურული ძეგლებიც სავარაუდოდ არის, მაგრამ როგორც კითხულობთ ინფორმაციას, საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში არიან, მოითხოვს ეს ყველაფერი კაპიტალურ შეკეთებას და ამაზეც აპელირებს რუსული მხარე, როცა ამ ადგილების უზარმაზარი ტერიტორიას 186 კვადრატული მეტრის კვადრატული კილომეტრის რუსეთისთვის გადაცემას მოითხოვს. ქალბატონინო, თქვენ ახსენეთ კონკრეტულად ადგილობრივებისთვის, აფხაზებისთვის როგორი მნიშვნელობის საკითხია და ჩვენ აუცილებლად მიმოვიხილავთ ადგილობრივ სამოქალაქო პროტესტს, რაც ბიჭვინთის გასხვისების საკითხს მოყვა, თუმცა მანამდე ძალიან მნიშვნელოვანია ერთგვარად ეს პოლიტიკური შეთანხმება, გადაწყვეტილება მიმოვიხილოთ, ახლა რა რეალობის წინაშე დგას ბიჭვინთა და ის კონკრეტული ტერიტორია, რომლის გასხვისებაც იგეგმება, რატომ და როგორ გახდა ეს საკითხი დღის წესრიგში, როგორ მოხდა, არის ვთქვათ ბოლო თვეების განხილვის საგანი თუ რუსეთს გარკვეულწილად წლების წინაც ჰქონდა აქ ინტერესი? რა თქმა უნდა, აფხაზეთი ოკუპირებულია უკვე 30 წელია, თუმცა კონკრეტულად ბიჭვინთაზე როდესაც ვსაუბრობთ, როდის დაინტერესდა განსაკუთრებით ამ ტერიტორიით რუსეთი, ესეც საინტერესოა და რა ხდება ახლა, რა ეტაპზეა ეს შეთანხმება, რომ გვითხრათ? თუ კი ჩვენ ლაპარაკობთ ოკუპაციაზე და რეალურად ჩვენ ლაპარაკობთ ოკუპაციაზე, ოკუპაცია ოფიციალურად 2008 წლის მერე არსებობს, როცა რუსეთის სამხედრო ძალები, ოფიციალური სამხედრო ძალები განთავსდნენ იქ. მანამდე გაეროს მისია იდგა მოგეხსენებათ და შესაბამისად მიუხედავად მთელი იმ სიმძიმისა და მიუხედავად რუსეთის დამანგრეველი როლისა კონფლიქტში,
მაინც ჩვენ არ საუბრობდით ოკუპაციაზე. დაწყებული 2008 წლიდან 2015, 16, 14 წლების განმავლობაში დაედობები ხელშეკრულებები, რომლებმაც ფაქტიურად უზრუნველყვეს აფხაზეთის ფაქტიურად მთლიანი დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური, ასევე სამხედრო და ასევე სოციალური დამოკიდებულება. სავარაუდოდ, ასეთი, თუკი ჩვენ ლაპარაკობთ ხოლმე მცოცავ ანექსიაზე, მოდი ვთქვათ, რომ ასეთი მცოცავი ტერიტორიების მითვისების პროცესიც მიმდინარეობს აფხაზეთში, მაგალითად ამბავი, როცა აი სოფელ აიბღას გარშემო მიმდინარე მოვლენები იყო. ბიჭვინთის გარშემო მიმდინარე მოვლენები და მოთხოვნა, რომ ეს ტერიტორია 59 წლით გადაცემოდა რუსეთის ფედერაციას, ფაქტიურად ამ გადაწყვეტილებით ახლანდელი დე ფაქტო პრეზიდენტი ასლან ჟანია ჩამოვიდა აფხაზეთში და სწორედ იმან, რომ აფხაზეთის მიწის გასხვისება არის საკრალური საკითხი და იმან, რომ ეს ხელშეკრულება იდებოდა საზოგადოების ფაქტურად ზურგს უკან, გამოიწვია სერიოზული პროტესტი. პროტესტის საფუძველი მარტო ეს საკითხი არ ყოფილა, თუმცა ეს იყო ძირითადი მოტო. ბჟანიას პოლიტიკით უკმაყოფილება ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ცენტრალური თემაა, რომლის გარშემოც და აი ამ ბიჭვინთის აგარაკების გასხვისების ამბავზე სრული აკუმულაცია მოხდა მთლიანად საპროტესტო განწყობების. ქალბატონინო, სწორედ ეს გვაინტერესებს, საზოგადოებრივი აზრი ამ საკითხთან მიმართებით და ის პროტესტი, რაც ბოლო თვეების განმავლობაში მიმდინარეობს, რამდენად მნიშვნელოვანი და საყურადღებო იქნება პოლიტიკისთვის, დე-ფაქტო პრეზიდენტისთვის, პარლამენტისთვის, მაშინ, როდესაც, როგორც ეგრეთ წოდებულმა რუსეთის ელჩმა ადგილობრივებთან შეხვედრების დროს განაცხადა, რომ თავად პუტინს სურს ბიჭვინთის ეს კონკრეტული მიწა. რამდენად იქნება აქ გადამწყვეტი და საყურადღებო საზოგადოების აზრი? თვითონ ის ფაქტი, რომ ელჩმა, იქ მყოფმა ელჩმა ყველაზე მაღალი ინსტანციის ავტორიტეტი მოიყვანა პუტინს სურსო, იმას ნიშნავს უკვე, რომ წინააღმდეგობა და საზოგადოებრივი პროტესტი იქ სუსტი არ არის. იმაზე მაღალი ავტორიტეტი რაღა უნდა მოიყვანო საკუთარი პოზიციის გასამტკიცებლად, ხომ? აფხაზები, აფხაზური საზოგადოება გამოირჩევა იმით და განსხვავდება მაგალითად სამხრეთ რუსული საზოგადოებისაგან იმითი, რომ მას საკმაოდ ძლიერი სექტორი ყავს სამოქალაქო სექტორის თვალსაზრისით. მოგწონს ეს ჩვენ თუ არ მოგწონს, ჩვენ კრიტერიუმებს შეესაბამება თუ არ აფხაზური სამოქალაქო სექტორის ქმედებები, ისინი მაინც ერთიანდებიან და საკმაოდ ძლავრად არიან წარმოდგენილი საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებში. და აი ამ შემთხვევაში მათზეც და სამოქალაქო აქტივისტებზე გადადის ეს პროტესტი. თუმცა ჯერ პროტესტ ფართომასშტაბიანი საპროტესტო აქციების დონეზე არ მიუღწევია. მოხდება თუ არა ეს და დაიწყება თუ არა ქუჩაში გამოსვლები პრეზიდენტის წინააღმდეგ, სწორედ იმაზე დაყრდნობით, რომ ბიჭვინთა არ გასხვისთეს, ამას ჩვენ მომავალი გვაჩვენებს. ისე როგორც გითხარით, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებთან მუშაობა, როგორ მიდის რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლების მხრიდან, მე ვერ გეტყვით. როგორც ჩანს, ეს შიდა მუშაობა მაინც მიდის და აპელირება ხდება იგივე ფინანსურ დახმარებაზე, იგივე უსაფრთხოების საკითხებზე. ორი დღის წინ გავრცელდა ვიდეო მიმართვა დე-ფაქტო აფხაზეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან, რომელიც პირდაპირ მოსახლეობას აშინებდა საქართველოდან წამოსული საფრთხით, თუ კი არ მოხდებოდა რუსეთის სრულების დაკმაყოფილება და ამ შემთხვევაში სწორედ ბიჭვინთის აგარაკებთან და იმ ტერიტორიასთან მიმართებაში. თქვენ დაიწყეთ, ახსენეთ მიზეზები და სწორედ ეს არის ასევე განსაკუთრებით საყურადღებო, თუ რის საპირწონედ ხდება ხელშეკრულების რატიფიცირების მოთხოვნა დე-ფაქტო მართველების მხრიდან და ასე ვთქვათ, ის ფაქტი, რომ დროში ჭიანურდება, რამდენჯერმე ახსენა იგივე დე-ფაქტო პრეზიდენტმა, რომ ცუდად აისახება რუსეთისა და აფხაზეთის ურთიერთობებზე, რომ რუსი სამხედროები დატოვებენ აფხაზეთს, შეჩერდება ინვესტიციები, სხვა პროექტების განვითარება და ასე შემდეგ. რამდენად რეალური შეიძლება იყოს მსგავსი მუქარა და არგუმენტები?
ინვესტიციები და ეკონომიკური და ფინანსური ნაკადების შემცირება და შეიძლება შეწყვეტა და შეიძლება სრულიად რეალური იყოს ახლა, როცა რუსეთს უკრაინასთან ომის გამო, უკრაინის ომის გამო უმძიმესი ეკონომიკური და ფინანსური სიტუაცია აქვს. დასჯა აფხაზეთისა სავარაუდოდ არ არის რუსეთის ინტერესებში, თუმცა ეგრეთ წოდებული ჯგუფის სწავლება შეიძლება მას ძალიან ეფექტურადაც გამოუვიდეს. მთლიანად აფხაზეთის ეკონომიკა მიბმულია რუსეთიდან წამოსულ ტრანშებზე და ცოტა ხნის წინ აფხაზეთში საუბრებში ძალიან გააქტიურდა თემა ენგურის ხიდის გავლით სატრანსპორტო კომუნიკაციების გახსნაზე საქართველოს მიმართულებით. ეს საკითხი ყოველთვის იყო აფხაზებისათვის მიუღებელი და მათი შიშის რეალური თუ მათ წარმოდგენაში არსებული შიშების აკუმულირების საგანი. აი ახლა დაიწყო ამაზე საუბარიც. ერთი მხრივ შეიძლება აფხაზები გამოსავალს ეძებენ შექმნილი სიტუაციისგან და მეორე მხრივ შესაძლებელია, მეორე მხრივ კიდე შესაძლებელია რუსეთის ფედერაციისთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამ გზის გახსნა, რათა პირდაპირ სახმელეთო კავშირი ქონდეს თურქეთთან იმ ძიმე სიტუაციაში, სანქციების პირობებში, რომელშიც ის იმყოფება. ასე რომ რუსეთის პოლიტიკა როგორც წესი ერთხაზოვანი და არ არის ხოლმე, სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა სეგმენტებზე ზეწოლით ხორციელდება ხოლმე. პრობლემა ჩემი აზრით მარტო იმაში კი არ არის, რუსეთი რას აპირებს აფხაზეთში. ჩემი აზრით მთავარი პრობლემა არის ჩვენ რამდენად ვართ მზად ასეთი გამოწვევების და ხიფათების წინაშე. რამდენად ვაანალიზებთ სიტუაციას, რომელიც არის და სახელმწიფო დონეზე გულისხმობდა და არასამთავრობო ორგანიზაციების დონეზე და რამდენად გვაქვს მომზადებული გეგმა A, გეგმა B, რო აღარაფერი თქვით გეგმა C-ზე, რათა შევინარჩუნოთ ის სტაბილური სიტუაცია, რომელიც გვაქვს. ქალბატონინო, აი განვლილ თვეებს რომ გადავხედოთ ბიჭვინთის საკითხის დღის წესრიგში წამოწევის პარალელურად, საქართველოს მთავრობა რას აკეთებს, რას ახის განცხადებები გვესმის? მაგალითად 29 ივლისს გააკეთა პირველი კომენტარი პრემიერ-მინისტრმა ბიჭვინთის საკითხთან მიმართებით და ერთგვარად აღნიშნა, რომ მრავალი წელია ოკუპაცია მიმდინარეობს და აჟიოტაჟის ატეხვა საჭირო არ არის. საქართველოს პრეზიდენტი გმობს ბიჭვინთაში მიმდინარე პროცესებს და საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებს მკვეთრი რეაგირებისკენ. ერთგვარად რომ შევაჯამოთ ამ განვლილი თვეების მიხედვით, რას აკეთებს საქართველოს მთავრობა, რა მესიჯებს აგზავნის თბილისი და რას უნდა აკეთებდეს, რა არის სასურველი? შინაარსისგან დაცლილი მესიჯების გაჟღერებას ხანდახან ამბობენ ხოლმე, რომ ჯობია არ გააჟღერო, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ჯობია მესიჯი გააჟღერო, ვიდრე არ გააჟღერო და ვიდრე სიჩუმე შეინარჩუნო. მეორე ამბავია, რისი გაკეთება შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას რეალური ქმედითი ნაბიჯები იმისათვის, რომ მართლაც რაღაცა ქმედითი წინააღმდეგობა გაუწიოს აი ამ ოკუპაციურ სიტუაციას. ერთადერთი რაც შეიძლება იყოს ჩემი აზრით, ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის სათვის ხმის მიწვდენა და საერთაშორისო დონეზე საკითხის აქტუალიზაცია. უკრაინის ომმა გადაფარა ყველა სხვა საკითხი, რომელიც სამხრეთ კავკასიაში ხდებოდა და ჩვენ ვხედავთ დღეს რა ხდება სომხეთ-აზერბაიჯანის მიმართულებით. აფხაზეთიც, სამხრეთ ოსეთიც, ჩვენ არა ვართ ისეთი აქტუალური დასავლეთის თვალში ამწუთას, ვიდრე ვიყავით დაუშვათ 4, 5 ან 7 წლის წინ. ამიტომ საერთაშორისო დონეზე ლაპარაკი კაკუნი, წინადადებების დაყენება, დახმარების თხოვნა კი არა, მოთხოვნა არის უმნიშვნელოვანესი ეხლა. საქართველოსგან და ქართველებისაგან წის ხატი ხატი შექმნა არ ახალია აფხაზებისათვის, დიდი ხანია ეს ხატი შექმნილია, განსაკუთრებით წვავეთ იყო ეს საკითხი 90-იანების შემდგომ პერიოდში, 2000-ის შემდგომ პერიოდში. არ არის ნაკლები სიმწვავე დღესაც. უსაფრთხოება ადამიანებისათვის, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია და შიდა პროპაგანდა, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ შიდა მედია სივრცე მთლიანად რუსულია და რუსეთზე ორიენტირებულია, ცხადია, რომ შეიძლება შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი. თუმცა
აი აქ მინდა ხაზე გავუსვა, უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ გარკვეულწილად ლატენტური თოვს და არა მარტო ლატენტური შიშები გაჩნდა, რომ თუკი რუსეთი უკრაინაში აკეთებს ასეთ რაღაცას, რამდენად ის სანდოა და რამდენად შეიძლება ვენდოთ, როცა ჩვენ დაგჭირდება დახმარება. ის რაც დღეს ხდება სომხეთის მიმართულებით, როცა ოდეკაბე თავს იკავებს ყოველგვარი გააქტიურებისაგან, რაც ფაქტურად სომხეთის მოსახლეობას რუსეთის პარტნიორობის რუსეთის როგორც პარტნიორის ნდობას უკარგავს. ესეც ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება იყოს აფხაზებისათვის. თუმცა ისევლე იმდენად ადვილად სამანიპულაციოა საქართველოს მხრიდან შიშების გაძლიერება მათთვის, რომ ნებისმიერი გამონათქვამი, აი ჩვენი გადაცემაც კი თუმე იქ რაღაც წამომცვა, რომ წამომცდა, რომ ჩვენ ქართველები რაღაც აფხაზების მიმართ შეიძლება რაღაცნაირად აგრესიულად ვიყოთ განწყობილი, შეიძლება აღმოჩნდეს საბაბი იმისათვის, რომ პროპაგანდა გაიშალოს, აი ქართველები ისევ ისეთივე აგრესიულები არიან და არანაირი მნიშვნელობა არ შეიძლება ჰქონდეს აქ იმას, რომ ქართული პოლიტიკა აფხაზეთისა და ცხინვალის მიმართ ნამდვილად არ არის აგრესიული და ნამდვილად სამშვიდობოა. არანაირი საომარი მოქმედებების, არანაირი აგრესიული ქმედებების წამოწყების არანაირი ნიშანი და მსავობა აქედან არ არის. მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ამას ნაკლები მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მხოლოდ მოკლევადიან პერსპექტივაში. გრძელვადიან პერსპექტივაში ადამიანები არ არიან სულელები. ადამიანები აზროვნებენ და ძალიან ხშირად კულუარებში, ჭიქაჩაიზე საუბრობენ სწორედ იმას, რაც საჯარო სივრცეში აკრძალულია. და ნუ დაგვავიწყდება, რომ ჩვენი საზოგადოება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მას ვაკრიტიკებთ ხოლმე, ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემები პრესის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების მიმართ, აფხაზურ საზოგადოებასთან შედარებით თავისუფლების ოაზისია. არ არის აფხაზური საზოგადოება ისეთი თავისუფალი და განიცდის გარკვეულ წლებს, როგორც მედიის მხრიდან, ისევე გარკვეული ორგანოების მხრიდან, საკუთარი ორგანოების უსაფრთხოების და რუსეთის უსაფრთხოების ორგანოების მხრიდან. ამიტომ საჯარო თავისუფალ ლაპარაკი თუ არა, ისევ აღნიშნავ, სამზარეულოს დიპლომატიის დონეზე საუბრები აუცილებლად იქნება. რა შეიძლება მოხდეს ერთგვარად პროგნოზირება რო გავაკეთოთ, თუ კი მოხდება გადაწყვეტილების რატიფიცირება გრძელვადიან პერსპექტივაში, როგორ აისახება ურთიერთობაზე როგორც აფხაზებსა და რუსებს შორის, ასევე მათ შორის საქართველოსთან ურთიერთობაში რა შეიძლება ამ გადაწყვეტილება მოიტანოს? ჩემ და სამწუხაროდ მე მაინც მგონია, რომ პარლამენტი დაემორჩილება ფშანიას, იმიტომ რომ მას აქვს უმრავლესობა პარლამენტში და ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება პროტესტის მიუხედავად. გადაწყვეტილების მიღების შედეგად, რა თქმა უნდა, რუსეთისადმი სიმპათიები შეიძლება შემცირდეს, მაგრამ ისევ ეკონომიკური პრობლემები, რომელიც წინ არის წამოსული და ეს ტურისტული სეზონის და მიღებული შემოსავალი უსასრულო არ არის, იქნება ფაქტორი, ისევე როგორც აი აღვირახსნილი პროპაგანდა საქართველოსგან წამოსული ხიფათების შესახებ და იმის შესახებ, რომ რუსებს თუ ეწყინათ სამხედრო ნაწილებს გაიყვანენ აფხაზეთიდან. იქნება თუ არა ეს ქართული მხარისკენ აფხაზების შემობრუნების ფაქტორი, მე ამაში ეჭვმეპარება. იმდენად დიდია გაუცხოება ჩვენსა და აფხაზებს შორის, რომ მთლიანად აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისათვის, არ გულისხმობს რაიონს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასე ადვილი არ არის ქართველებისადმი ნდობის დაბრუნება. ასე რომ სამწუხაროდ იმ უფრო ძმას, რომელსაც ჩვენ დიდი ხანია უარი უთხარით, აფხაზები უარს არეუბნებიან და საკუთარი უსაფრთხოების და განვითარების თუ არა უსაფრთხოების გარანტია ჯერ კიდევ მასში. ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ პესიმისტური პროგნოზი, პირიქით ეს არის სიტუაცია, როცა ჩვენ კარგად უნდა დავწეროთ და კარგად გავიაზროთ რა ვქნათ და როგორ გავაძლიეროთ მუშაობა სწორედ კონფლიქტის ტრანსფორმაციის მიმართულებით, სხვადასხვა დიალოგის ფორმატებში, სხვადასხვა შერიგებაზე და ნდობის აღდგენაზე მიმართული ქმედებების და პროექტების მიმართულებით. ყოველთვის
უნდა გვახსოვდეს ალბათ ის ამბავი, რომ გამოუვალი სიტუაციები არ არსებობს. სიკვდილია გამოუვალი, რომელსაც ვერაფერი შეცვლის და მანამდე სანამ ვართ, ჩვენ არ მოვაკლოთ მცდელობა. მადლობა ქალბატონო ნინო არავის ინტერვიუზე თანხმობისთვის და საკითხის ვრცელი მიმოხილვისთვის. ვიმედოვნოთ, რომ მცდელობები იქნება შესაბამისი და შედეგიანი. იმედია.